Am დროისთვის აქციის მონაწილეები ორი ბარიერი შეუქმნეს სამართალდამცველებმა მე ოპერატორს ვთხოვ რომ ეხლა კათში გააჩვენოს როგორც სამართალდამცველების მობილიზება ასევე აქციის მონაწილეების რომლებიც ავტობანიდან რამდენიმე მეტრში დაახლოებით 200 მეტრში არიან გაჩერებული ამ დროისთვის მოლაპარაკებები მიმდინარეობს ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთი მოსახლეობის ნაწილი აქციის მონაწილეების ერთ ნაწილს ბარიერები შეუქმნეს ოცხალი ძალით სამართალდამცველებმა და სოფლის გამოსა სულში ხავთ გაჩერებული ხოლო ნაწილმა გამოარღვია ეს კორდონი და უკვე იმყოფებიან ავტობანიდან 200 მეტრში მოსახლეობა ამბობს რომ არ შეცვლიან გადაწყვეტილებას იმ დრომდე ვიდრე მიწები არ დაუბრუნდება ხალხს როგორც ისინი აცხადებენ ხელისუფლება ამ დროისთვის იმყოფება სირაკლემის პოზაში ატყუებენ ისინი რომ გარკვეულ საკითხებს მოუგვარებენ თუმცა რეალურად პრობლემები ემატება ჩვენ შეგვიძლია ახლა ნახოთ თუ რა ხდებოდა რამდენიმე წუთის წინ Sisclis pasat, roda guidele, ce e negre da uita, ce e lucan da sahevi, ara guaca. Arți am atât în guac, s-a problemă, arți me patrone eu tan guac, s-a problemă, i doi le tan, s-a problemă. Ce e ho, tamas, ce e nicanul ăsta. Da ura că mă pripone, da ura că mă pripone, zulu. Ata scasa, tau zeu nata, ata s-am cat suma, bolă, bolă, mă gata. Ce e guice, da tu imetare. Da mșu. Nisă ne da i cerit, mă chestii domatii. Da guatare, brate, arma uisonem, halchi, arma uisonem, zmă. Da i cer, hut cat sa, zmă, mara. Ის ხუთი კაცი გადაიხდის იმ კაცას ახალსა გამოვა ძმაო. მიტები დაგვარდეს, გაგვიყიდეს. გაგვიყიდეს, ყველაფერი გაგვანადგურეს ხალხო. გაი არაფრის საშუალებას არ დაძლებენ. 200 ჰექტარი მამული გაგვიყიდეს 200. სახელმწიფოს 120 და სამდოვარი 75. ჩვენ უფლებებს არაფრად არ აგდებენ და ისე ვიღაცა მილიონერებს ემხრობიან. შევრები ვიხოცები, ამოდელა სოფელია, ორი ძრო ხამხამ. ერთი თავი ყველი გავყიდრო პური მიხირდა რასული ვარ სახში ვაჭამორამე სირცხვილი არ არის გადაგიკეთეს გზაი რომ სიმართლე არ გაიგონიო გასაპირებით სად მიდიო სად მიდიო ტრასაზე მიდიო უნდა გადავკეთე დღე სხვა გზით წავალთ მაინცა ჩვენო ეთერში ვართ. დიახ, ამ წუთებში აქციის მონაწილეებს ხვდება გორის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე თამაშ შიოშვილი, რომელმაც პრაქტიკულად ახალს ვერაფერს ვერ ეუბნება და აქედან გამომდინარე მხოლოდ თხოვნით შემოიფარგლება, თხოვს ის, რომ არ მიიღონ, არ მიმართონ პროტესტის ერთ-ერთ მწვავე ფორმას და არ გადაკეტონ გზა ამ შემთხვევაში ხელისუფლება, ისევე როგორც სამართალდამცველები ემუქრებიან მოსახლეობას, რომ კანონით შესაბამის ძალებს გამოიყენებენ და ავტობანის გადაკეტვის საშუალებას არ მისცემენ, რაც ეხება მიწების გასხვისებას, ხელისუფლება წინ დღევანდელი ქართული ოცნება წინა ხელისუფლებას აბრალებს, რომ სწორედ ნაციონალური მოძრაობის დროს გასხვის და აღნიშნული მიწები, თუმცა ფაქტი სიზუსტისთვის უნდა ითქვას, რომ თავდაპირველად გასხვის და ინდოელი ინვესტორზე, ინდოელი ინვესტორი კი მოსახლეობას საშუალებას აძლევდა, რომ აღნიშნული საძოვრები გამოეყენებინათ პირუტყვისთვის, მას შემდეგ რაც ინდოელმა ინვესტორმა უკვე გააყიდა იმ პირებზე, რომლებზეც ადგილობრივები ამბობენ, რომ ქართულ ოცნება ასთან არიან დაახლოებულები, უკვე საძოვრების გადახვნა დაიწყეს, ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ თამაშ შიოშულის განცხადება. რომელიმე მაძლევთ პირობას, რომ ეს წარმოვა და საღამოთი არ მოიხნება, ხვალ არ მოიხნება და ჩვენ ეს ინვესტორასაც ხთავაზობთ, გაწყოთ თუ არ გაწყოთ. ინვესტორასაც ხთავაზობთ, დაუშვათ რომ 25 ჰექტარი. არა, პატრიცემლო არ უნდა გაყიდულიყო იმ პერიოდში, ნაცვლად მოძრაობის დროს, ეს იყო ყველაზე დიდი შეცდომა. იმიტომ რომ მაშინაც ეს რომ დამხარეკავით, აღარ გაიყიდებოდა. გამოხოდით, იყო გამოსვლები, მაგრამ ფაქტია რომ აიც მოახერხეს და გააფორმეს. ეს გახდა ახლა მე ეს უცხოელი ინვესტორი. უცხოელი ინვესტორი გახდა უკვე კეთილშინდისიერი მყიდველი. დღეს ახლა 10 წელიწადი ამას ისე ეგდო და მიყიდა სხვებს, დარწმუნებული ვარ ამ სხვებს, ქართულ ინვესტორებს, რომ სწორდნიყოთ, რომ ეს მიწა ესეთ სადაო იყო და ძალიან სენსიტიური საკითხი იყო, არ იყიდიდნენ. მე მაგაზე ვიცოდნენ. თუ იცოდნენ და იყიდეს, მაინც შეცდომა დაუშვეთ და პირგებულობა.
Tiaxegdule telebi, romlebi cehla, sa protestu akcia Smart Haven, centraluri autobanis, gadaketua, drises rigidan, araris moxnili, rogorz githarit, samartalam soleb, maramdenime barieri, șekmnes, me operator, kidev tchorum, guaciono, samartalam soleb, izgansa kutrebuli, mobilizeba, romelic autobani, dan oras metrši, tarian, mobilizebule, bida, musahleobas, aradzleven, sașualebas, rom, gzaga, gzelon protesti, gamohaton, da, autobani, gadaketora, ceheba, musahleobis, nacils, ისინი სოფლის გამოსასვლელში არიან პოლიციელები მობილიზებული ასევე და არაძლევენ საშუალებას რომ შეუერთდნენ იმ ნაწილს რომლებიც ასევე აპროტესტებენ საძოვრების გასხვისებას ჩვენ ვრჩებით შემთხვევის ადგილზე და მოვლენების ეპიცენტრში და შესაბამისად შემოგთავაზებთ როგორც კი რაიმე სიახლე იქნება დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში.